დაბრუნდი ჩვენზე პირდაპირ ეთერშივართ და უკვე ესეთი ძალიან ესეთი საყვარელი სტუბარი ყავს საქართველოს კინოლოგიის ფედერაციის ხელმძღვანელი გამოფენაზე, რომელიც ქართული ნაგაზების, ქართულ ნაგაზებს დაეთმობა და ტრადიციულად ბატონი გია აქტიურად არის ამ საქმეში ჩართული. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მოგწონეთ. ოზარაში ვატარებთ მორიგ მე-16 ჯერ დაწყებული 2000 წელი და ჯერ არ ჩაგვიგდია, მაგრამ საკმაოდ ნაკლები აქტივობა არის, საკმაოდ ნაკლები, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ უკვე მე-5 ტელევიზია ხართ, სადაც გამოდიოდ, ვაცხადებ, რომ არის და იგეგმება გამოფენა და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, აწი აღარ ჩავატარებ ამ მონო გამოფენას, ამ ტრადიციულ თებერვლის გამოფენას, იმიტომ რომ ცოტა იყოს დავიღალე ხალხთან ხვეწლის, რომ ამას დიდი ორგანიზება უნდა, დიდი საშუალება უნდა. დაპატიჟებული ყავს უკრაინის კინოლოგიის ფედერაციის პრეზიდენტი, ორი ფსაჯი ყავს, მესამე ჩვენი იქნება აქ და ახლა ხარჯებზე ელაპარაკი და ადამიანებს. რატომ არის დაბალი აქტიულობა, ტონკე, რას ფიქრობთ? ქართველის დამოკიდებულება არის ზოგადად ცხოველთა და კონკრეტულად ძაღლთან. არა გათვითცინებული, ეს არის თავისი ჯიში. აი წარმოიდგინეთ ახლა, რომ თქვენ გამოაცხადეთ, რომ ქართული ძაღლი და კავკასიური ძაღლი. არა, ეს არის ქართული და კავკასიური ნაგაზი. ნაგაზი არის. დიახ. ნაგაზი რატო ქვია, ბევრი ვერსია არის. ნაგაზი, მე ახლა არ დავიწყებ ნაგაზი ელაპარაკს. აქტივობა 20-ში უკვე 20 თებერვალს ჩვენ უკვე წვიტავთ რეგისტრაციას და ნუ რაც შეეწერება პრობლემა არ არის. მაგრამ იყო დიდი აქტივობა ადრე. გამიტო დრო მოიტანა. დორა ამბობს რომ მე ჩამწერეთ გოგო არის. ნუ რა ქვია? დორა. დორა საკმაოდ გამხდარი არის, მინდა პრეტენზია გითხრათ. კარგი მოვლელიც, კარგად მოვლელი უფრო სწორედ და მითხრეს შეუცადოს. ავათ იყო და აი, დაუბრას და ჩვენს ოპერატორს. თავისთავად შედავს. თავისთავად შედავს. აი, ხო ხედავს ერთხელ. მონიტორინა გამორთოთ, გამორთოთ. ეს ადრეც გვითხარით თქვენ რომ ყავთ ჩვენთან სტუდიაში, რომ როდესაც ხედავს ეკრანს, თავისთავად უფასოდ ეკრანზე შეხედავს. დაცოს ხოლმე გამორთოს მონიტორი, იმიტომ რომ თავისთავად ხედავს დორა და ისეთი აღელვებულია. არა, მეგონი გარემოზე. ბატონკე, რა უნდა გააკეთოს ადამიანებს, ეს ყავს ზაღლი და უნდა მონაწილეობის მიღება კონკურსში? რა პროცედურები აქვს? პირველში მინდა საკრებულოზე თქვა დადებითი საკის დადებითად ვილაპარაკო საკრებულოზე და დაიწყეს ზაღლის კანონის შემუშავება ზოგადად და ძალიან კარგს აჩვენებიან. ჩვენ მიმართეთ კიდევაც დახმარებისთვის, მათმა შესაბამისად მიმართეს მერიას, ყოველ შემთხვევაში შუამდგომლობა ჯერჯერობით არაფერი ისმის. ოპერაში ლამის გამოფენა არის, მაგრამ იმედია რომ დახმარებას გაგვიწევენ. რა შეიძლება ზაღთან კანონთან დაკავშირებით, პირველ რიგში უნდა იყოს ჯიშიანი. ჩემი დიდი ოცნება არის, რომ ყველა ზაღლი ჯიშიანი საქართველოში იყოს დარეგისტრირებული. როგორც თავიანთ კლუბებში, ისევე ან მერიაში, ან საკრებულოში, სადმე არ არსებობს ახლა დაურეგისტრირებული ზაღლი საზღვარგარეთ. გამურიცხულია, ყველა ატარებს თავისი მოწმობას, რომ ეს ზაღლი არის აღრიცხვაზე აყვანილი. შესაბამისად ახლა პატრულო გამოჩერებს და რო არის შეყვანილი ჩემი მანქანა, არა მაგ ჯარიმა, რა არ მაგ გადახდილი ყველაფერი, ასე თითოეულ ზაღზე. აქ თავისი შტრიხკოდი დაუშვათ აქვს იდენტიფიკაციისთვის. ამ კუთხით რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? რამდენად ხშირად? არაფერი არ ხდება ჩვენ ქვეყანაში. ალბათ მინუს პირველ ბოლო ადგილზე კი არის, კიდევ უფრო დაბლა ადგილზე. ცხოვრთან მართებაში. არის ისო ქუჩის ვაჭრობები, ქუჩაში რას ყიდიან, რას ყიდულობენ თქვენს მაგალითად. ეს იყიდეთ ქუჩაში, ხო? არა, ნუ ბაზრობაზე რომელიც დაწესებულია სპეციალურად ხოლმე. არის დაწესებული. და მე არ მქონდა ერთ სამუდა არ დედავინარი, მამავინარი, აი ქართველი ადამიანი ეგრე არის. აი ესეთი გაპრეზებული, აი გაპრესტა ხედავთ? 97 წელი გახლავთ საერთაშორისო ორგანიზაციის. დიახ. 97 წელი ხა ეს დიდი ესე გამოცდილებაც გახდა. დიდი ენერგია დაჭდა რომ ჩვენა გავწერიანებულიყავით. მიუხედავად ამისა რომ ამას ყიძახით ყველა ყოველთვის უნდა იყიდო ძაღლი ორგანიზაციაში, კლუბში. თუთიყუშიც კი, ის ზაზუნაც კი. როცა აი საკითხს ვიზდევ რა დეკორატორი. და კიდევ ერთხელ ვთქვა, რატომ უნდა იყიდოს? რატომ უნდა იყიდოს? იმიტომ რომ არ იქნება ტყუილი, არ იქნება რაღაცა ფალსიფიკაციას არ იქნება ადგილი და იყიდი ჯიშიანს. ან გეტყვის რომ არ არის ჯიშიანი. არა პრობლემა, თუ უჯიშო გაყიდოს. მაგრამ უნდა თქვას უჯიშო არის. მაგრამ თავის რეგისტრაცია უნდა. და ხდება ტყუილები, ასაკში ტყუილები ხდება, დავადებული ზაღლი არის, დავადებული ზაღლი და ხდება იმის მკურნალობა და მკურნალობა საკმაოდ ძვირი ჯდება არა მარტო საქართველოში. პირველ რიგში უნდა კონდეს ჯიშის დამადასტურებელი მოწმობა, ანუ საგვარეულო ნუსხა და შემდეგ ამ შემთხვევაში ეწერება გამოფენაზე.
და თავის მოქცევის წესები რა თქმა უნდა. აი ამ პერიოდისთვის რამდენი ადამიან, რამდენმა ადამიანმა მოახერხა რომ და ჯერ არა, ჯერ 50 ძაღლია ჩაწერილი, ნუ იმედია რომ ქართველი რეკავენ, ა დროა 20 თავდება ჩაწერა ხო, ნუ 30-ში დაიწყება. რა თქმა უნდა, მოდი. მე თვითონ მე მინდა ყველა ტელევიზიაში ვაგას ვიზახი, ორი წლის წინ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ქალბატონი ჩამოვიდა ჩიტადან. ჩიტადან და იძახის რომ საქართველოს შეიძლება ჩამოსულიყავიო, სამი თვითმფრინავი გამოიცვალაო. Da çamayıqana 6 zağlı, no martale patarebi, Yorkshire terrierebi. Çamayıqana da minoda da çwen mqnetidan ezarebat xalqs çamosla tundas digomshi. E çwen damokidebuleba aris, çweni sirtsvili aris. Çemi azre. Moulis moula ar vitsi, rogor gamoiqona, arts gvinda viso, argina tsavikitqot, argina nakhot internete dges როგორი გავრცელებული არის და ყველა ის რის საშუალებას აძლევს გამოფენები თუნდაც ძაღლის პატრონს. ძალიან კითხვა არის, აი ამ წლიდან დაიწყო ესეთი რამ, რომ ძაღლს თუ არა აქვს შეფასება, ის გამრავლებაში ვერ მიდის. არ წავა. შეიძლება ყავდეთ თქვენ ჯიში, ძალიან ბევრს აქვს ჯიში ან ძაღლი ყავს სახლში. Მე დაარეკავს ერთხელ ისეთ რა მე შემოსასვლელში ციყვე კითხვა, მე ვერ ვიპოვე ხალი. ხა ვიხუმრე შეთვის თუ ძაღლისთვის ვერ გამოჩნდა. ატყავდეს ვიხუმრე. ხო და თუ შეფასება არ აქვს, შეიძლება კაი ძაღლი, მაგრამ რატო დავრთავ მე ჩემ ძუს თქვენ ხვათთან, როცა არ ვიცი რა დამსახურება აქვს და ჩემი კიდე დამსახურებული დედაკაცია ხო. რატო ოჯახში გაზრდილი? ოჯახში გაზრდილი ნასწავლი და გოგლი მაგზე გაზრდილი. დიპლომია. ამიტომ აუცილებელი არის. გამოფენა აძლევს საშუალებას ძაღლს, რომ მიიღოს დადებითი ნიშანი, ხო? დაუშვათ მიიღო უარყოფითი, ხო? ეს უარყოფითი მან კი არ მიიღო, შეიძლება მიიღო პატრონმა. არის ის როგორ გამოიყვანოს, არის ის როგორ კონდენციაში იყოს, დაუშვათ როგორ ახლა ეს მიზახი რომ ოდნა გამხდარია და უნდა ხო მაგრამ ეს არის ბატონგი, ეხა მეც ვიტყვით შეიძლება. ის ვიტყულობ ინტერნეტში და ანუ წერია მის დოზებს გაცხადებთ რომ მეც ჭამს, მაგრამ ანუ ამისთვის არსებობს ვეტექი. დიახ. და მიიყვანო და უნდა ვთქვათ რაჭირს, არსებობს სისხლის ანალიზი, არსებობს 1000 გრამის ანალიზი, რომ რაჭირს ძაღლს. ძაღლს ჩემი აზრით მე ვეტექი არ ვარ და ძაღლს უნდა იყოს. შეიძლება იმს ყოველას არაზრდოთ ლეკვისთვის რა განკუთვნილი. მე თქვენი ძაღლი როიალ კანის ვაჭრელო, ხო, რაღაც მაგას აქ რეკლამაში არ ჩამოგვარ. ხო, არ ჩამოგვარ. ხო, ვაჭრობთ ლეკვის უნდა აჭამოთ, თანაც გიგანტური ჯიშის. ანუ მინი ჯიშის ვაჭამოთ, დაუშვათ პუდელის, ის არაფერს არ უზამს ამას. ამიტომ უნდა ვეტექიმის თუ არა დაგერვარ მე და ამერიკა სადრე იდეო ზეპირათ ვიცი და გიგარნახებ. თუ დაუშვათ დრო არ არის ვეტექიმთან მიხვიდეთ. ყველაზე მეტად მაინც დედაქალაქიდან აქტიურობენ ხოლმე, ისე გამოფენას რა დავა. კი, კი, არის ახლა ერთი ადამიანი ჩამოვიდა ჩემ ერთ-ერთი გამოცდილზე და რამის ოსეთის ანუ უკვე წართმეულ ვიწის საზვარზე და ძალიან მინდა რომ ეს ადამიანი ჩამოვიდა იმ ხელა იმ შორეზე ჩაეწერა ტაში და უკვე ლავის გადავკოცდა რომ ვიცი ყოჩა ხრო შენ გაბედა ახლა გვერდზე ხვეწლა გვიწევს. მაგრამ კანონები რომ შეიცვლება და საკრებულოც მიიღებს გარკვეულ კანონებს. მერე ცოტა შეგუწყუნდება ქართველი ადამიანი. ბატონო, რატომ ერიდებენ წეღანას დაგისვით ეს კითხვა და კიდევ მაინტერესებს. რატომ არ უნდათ რომ გაიყვანონ გამონფენაზე? მარტო ის რომ სურვილი არა აქვთ ან ეზარება თუ რაღაც ბარიერიც არის, უნდა ფინანსური და ბარიერი არის. ქართველებს მეტად არავინ არ მოყვარს, მაგრამ კარგად ვიცი ჩვენი ცუდითვისებებს. მე მინახავს ადამიანი მანქანით რომ გადმოვა, კარგი, დიდი ბოდიში ნაკეიფარი მეც ფისულარ სახში, მანქანითაც ხშირად და გადმოიღებს ძვლებს და აჭმევს ძვალს. კარგს ჭამს თვითონ ძალს ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი პირიქით აკეთებს რომ ჯერ ხო ფრანგი ეს ძაღლი თან კავკასიური ქართველი და ჩვენია ორად ორი ჯიში ყავს ჩვენ ქართველებს ისიც ერთი რუსებმა მიისაკუთრეს მეორედაც აი დიდი ბძოლა გვაქვს ვერ დავეწევი მე ამას ვერ გაუმკლავდები ფინანსურად ძალიან დიდი პროგრამები გვაქვს ჩვენ გვინდა დასახლება გვაქვს რომ ძაღლები ვაჩუქოთ მეცხარეთ ხოლო ჯიშიანი მათ პაიქ მე მონიტორინგი აგზარდოთ გავზარდოთ რომ ბუნებაში არის ფაქტიურად გადაშენებული ცუდი მდგომარეობა თქვენ კი ყავთ მეც ამყავს იმას ყავს მაგრამ ეს არ არის და ძირითადად ბატონგე უკაცრავად გაწოდნენ ეგრეთ წოდებული კავკასიური ნაგაზი და ცნობილი გრძელბეწვიანი ძაღლი რომელიც ქართული ნაგაზია რა თქმა უნდა ჩვენ გვეკუთვნის ჩვენი საკუთრება და ასევე ვერ ვამტკიცებ თუ ჩვენი საკუთრება იმიტომ რომ ჩვენ ეცეთ რა არის რუს ხლა ტაშს ვერ დაუკრავ მე მაგრამ ხში შემთხვევაში ამ შემთხვევაში რომ წაიყვანა ეს რუსმა ხო გადარჩა კიდევაც აი ქართულმა მაგალითად ვერ გადავარჩინეთ ჩვენ გადაშენების პირას და გადავაჯიშეთ ესეთი დასავლეთ საქართველოში გურია
მაში აჭარაში ქართული ჩაქირა ესეთი. როცა გამოიყო თურქეთმა მიისაკუთრა ჩვენი ტერიტორიის დიდი ნაწილი, დარჩა იქ ძაღლი და მიხედეს იქ თურქებმა და ზდიან და კი ყეფა ქართული ყეფარა ქვია ამ ქართული ყეფარა. საქართველოში ახლა არის ერთი გურიაში ერთი პატარა ლამაზი სოფელი მაკვანეთი ქვია. სადაც იქ რამდენიმე ეგზემპლარი კიდე ის ბაბუის დატოებული 63 წელს გადაცილებული იყო ეს კარტი ჩვენ ვიყავით ერთხელ სტუმრათმასთან პირველი არხი გვახდა, კი სიუჟეტი გაკეთდა. ხო გაიგუდა დამირეკეს რა ვქნათ რა გავაკეთეთ მაგრამ ნოლი. გადაჯიშდა ის, აღარ არის. კავკასიაში ესე გადაჯიშდებოდა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენ გასწრებით. კიდევ ერთხელ დავანონსოთ, სად გამართება, რომ გამართება ბოლო ჩაწერის ვადებები. 20 არის თუ 22 ბოლო ჩაწერის ინტერნეტში დევს. ჩატარდება აგრარულ უნივერსიტეტში. კიდე მინდა ხაზი გაუსვარო. აგრარულ უნივერსიტეტი ეს ერთადერთი დაწესებულება რომელიც გვიშვებს სპორტულ დარბაზში და თანაც უსასყიდოდ, უფასოდ, უკვე მერამდენეთ. და დანარჩენი ასე ვიცოდა დარჩენია ყოველას რომ იაქტიუროს, იმიტომ რომ როგორც ბატონმა გიამთქვა, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ოთხფეხა მეგობრისთვის აღიარება და ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება. ერთ დავატებდი ეს უკრაინელი ადამიანები ჩამოდის ეს საკმაოდ კარგი ადამიანი კიდევ როგორ სამყაროში ძალიან მინდა ვანახო ჩვენი ქართული ნაგაზები რომელიც ჯერ აღიარებული არ არის. გვერდზე რინგი იქნება ჯის საჯი იქნება ჩვენი ქართველი დათური ბაშვილი და მინდა რომ ვანახო ეს არის ქართული რაღაც მას არ უნახავს ასე დემენდა რომ ჩამოდი ყველას ვანახო ეს არის ქართული რაღაც მოსწოთ რაც თავარია ეს ჩვენი ქართული ჯიში თავი ჩვენ მივხედოთ და არ ვიზარმაცოთ ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონ გია გემშტოებით საუკეთესო სურვილებით მადლობა რომ ვიყავით ჩვენ გაცემის სტუმრები ჩვენ ვაგრძელებთ გაცემას და როგორც ვიცით რუბრიკა გველოდება და თქონდა ჩვენ ჟურნალისტის მარიამ ხურციძის სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ როგორც ვიცით ამ სიუჟეტს ქვია არტ პორტრეტები და ამ შემთხვევაში მარიამი ისაუბრებს უბრალოდ ბატონ ვაჟა აზარაშვილზე და მის შემოქმედებაზე ასე რომ გიტოვებთ სიუჟეტს მე და ირაკლი კი გემშიდობებით უკვე როდემდე ირაკლი ხვალამდე და ორის ნახევარზე ისევ ვიწყებთ ჩვენ მუშაობას დორა მარ შევჭამა. თუმცა პარასკევია ხვალ ირაკლის ეს უნდა აღნიშნოთ და განსხვავებული ფორმატი გვექნება და ყოლება რა თქმა უნდა თანაწამყვანი. თანაწამყვანი ანნაზღაიძე უკვე ემზადება ხვალ ჩვენთან გამოეშურა ჩვენ ხვალამდე ეს გემშტობით ვთქვათ ორის ნახევარზე ისევ ერთად ვიქნებით. ნახვამდის. ხვალამდე.